Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ აგათა კრისტის ახალი თარგმანების სერიის შესახებ, რომელსაც სწორედ პალიტრაილის თავაზობს თავის მკითხველს. ჩვენი სტუმრები არიან პროექტის მენეჯერი გიორგი კიკაბიძე და ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი გიორგი კეკელიძე. რუბრიკის წარმოდგენია გამომცემლობა პალიტრაილი. 15-წლიანი ლიტერატურული თავგადასავალი. გიომშვიდობისა, მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და პირდაპირ გადავიდეთ საკითხზე და ვისაუბროთ უშუალოდ აგათა კრისტის შემოქმედებაზე და მის მნიშვნელობაზე ზოგადად დღევანდელი მკითხველისთვის განსაკუთრებით. აგათა კრისტი არის დეტექტივების დედოფალი, ძალიან ცნობილი რეგალია აქვს ამ ქალს და ძალიან დამსახურებულადაც მე თვითონ მკითხავთ. რა თქმა უნდა, აგათას აქვს ძალიან გამორჩეული ხელწერა, დეტექტივის დედოფალი ტყუად არ ეწოდება, იმიტომ რომ შეუძლია ყველანაირი სიუჟეტი მოიფიქროს და მკითხველი დატოვოს ყოველთვის გაკვირვებული. ანუ არ არსებობს აგათას წიგნი, რომელსაც წაიკითხავ და არ დარჩები გაკვირვებული და რაღაცა ძალიან დიდი განცდების ქვეშ და სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენც ვცდილობთ, რომ აქტიურად გავთარგმნოთ აგათა კრისტის ახალ-ახალი თარგმანების შევთავაზოთ მკითხველს და მინდა ვთქვა, რომ ქართველი მკითხველის დიდი სიამოვნებით მოკვება ამ ამბავში და აგათა კრისტის ყველა ახალი წიგნი მაშინვე ხდება ქართველი მკითხველის გულთამყოფელი და წიგნის თავებზე სულ ბესტსელერების რიგებში არის და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ესე უყვარს ქართულ მკითხველს აგათა კრისტი და ჩვენს დიდი სიხაულით გამოვცემთ ხოლმე აგათას ახალ-ახალ თარგმანებს. გიორგი, თქვენი აზრით ძალიან საინტერესოა. მოგლედ ამ ავტორზე. ჩვენ ყველა მის სახელის შესანიშნავად ვიცით და ეს არის ცხადი დასტური იმისა, რომ რეალურად აგათა კრისტი, მიუხედავად იმისა, რომ დრო იცვლება, მიუხედავად იმისა, რომ თაობებს გარკვეულწილად ლიტერატურასთან დაკავშირებით, არა მხოლოდ ლიტერატურასთან დაკავშირებით გემოვნება ეცვლებათ, ის რჩება საკულტო ავტორად და ეს არის ალბათ მისი მაგიურობის ერთ შეხედვით უცნაური, მაგრამ ძირითადი ნიშანი. საკუთრივ აგათა კრისტი გამოირჩევა იმით, რომ რეალურად მან გარკვეულწილად დაარღვია მანამდე არსებული სტანდარტები დეტექტივთან დაკავშირებით. არსებობს ხო რამდენიმე ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ავტორი, რომლებიც ჩვენ ვიცით დეტექტივების ისტორიაში, რომელსაც თავის მხრივ არ აქვს, ხო, ძალიან გრძელი ტრადიცია სალიტერატურო თვალსაზრისით, თუმცა დეტექტიური ნიუანსები იგრძნობა ანტიკური ეპოქიდან ვიდრე ვთქვათ დღევანდელ დღემდე, მაგრამ რეალურად ეს კლასიკური დეტექტივი უფრო არის მე-19 მე-20 საუკუნის პირმშო. შესაბამისად, თქვათ ამ აგატა კრისტის ეს ტექსტები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, რეალურად იყო ერთგვარი რევოლუცია, იმიტომ რომ მან ძალიან დიდი დოზით შემოიტანა მხატვრული ნარატივი ტექსტში, პერსონაჟებს მიაქცია გაცილებით მეტი ყურადღება, გამოკვეთას აქ ხო რამდენიმე პერსონაჟია, მათ შორის თქვათ ეს მოხუცი ქალის, სხვა დანარჩენი ადამიანების, რომლებიც აქტიურად შემოდიან როგორც დამატებითი თქვათ აქტორები, ერთ შეხედვით მეორეული პერსონაჟები, მაგრამ ამავდროულად მათ სახესაც ძალიან ისეთ ფართოდ შლის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან იშვიათი იყო დეტექტივებში უბრალო მიზეზის გამო, რომ რეალურად მანამდე დეტექტივი ძირითადად სიუჟეტურ მოცემულობას ეფუძნებოდა და იყო გამპირობებული გარკვეული მოლოდინებით, ხო, ჩვენ ვიცოდით, რომ ნუ აი აქ იყო თქვათ კვანძი, აქ შეიძლება კვანძის გახსნა ყოფილიყო. აგათა კრისტიმა ცოტა შემოატრიალა ეს ყველაფერი და ამით რაღაც დამატებითი ხიბლი შეზძინა დეტექტივს. უნიკალურია. რა თქმა უნდა, სრულიად უნიკალურია და უნიკალური ამბავი არის ისიც, რომ აი სწორედ რახან ლაპარაკობდით თანამედროვეობაზე და ხო, აი დღევანდელობაზე. კი, დღევანდელობაზე თქვენ ეთერს მიღმაც ამბობდით, მე სამწუხაროდ ბოლო ორი ეკრანიზაცია არ მინახავს. რეალურად მისი ტექსტების ეკრანიზაციების გამუდმებით და აქტიურად ვთქვათ ხორციელდება ევროპაშიც და ამერიკაშიც, კინო ზოგადად ძალიან ძვირი სიამოვნებაა იცით ალბათ და შესაბამისად, როდესაც კინოპროდიუსერები აი ამას რისკავენ და მეორე უკვე ამართლებს, ეს ნიშნავს, რომ აგათა კრისტი ყველანაირად თანამედროვე ავტორია. ხო, აი კინოს ხება ძალიან რენტაბელური გამოდგა. აი როცა გვგზავნიან აგათას გამომცემლები პრეზენტაციებს, ანუ მაგას აპდეითებს, ხო, რა ხდება აგათას გაშ მე თოსოფლიოში, არ მხოლოდ ჰოლივუდი, არამედ იაპონიაში იდგმება სპექტაკლები აგათა წიგნების მიხედვით. ანუ იმდენად გლობალურია ეს ავტორი და იმდენად ყველა ერისთვის საყვარელი და ყველა ადამიანთვის საყვარელი მწერალი და ასევე საინტერესო, რა თქმა უნდა, რომ აი მხოლოდ ჰოლივუდიც არა, ანუ ყველგან შეიძლება რომ შეხვდეთ აგათას, კი, ევროპაშიც, აი და აქტიურად იდგმება სპექტაკლები და ძალიან დიდი მწერალია და როგორც გიორგი მაგნიშნა, აი
ესეთი ან მხოლოდ ერთ ეპოქას არ მიეკუთვნება, ან ყველა თაობა და ყველა არის. ის ამბავი რომ ხოლმე 20 საუკუნეში ძალიან პოპულარული იყო და დღეს დღეობითაც ესეთი ტირაჟით გამოიცემა და ახალ-ახალი გამოცემები გამოდის და ეკრანიზაციები ხდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ათვისებულია ახალი თაობის თან განსაკუთრებით ამ ეპოქაში, როცა ანუ სამყაროიმდან დაჩქარებულია და იმდენად სწრაფად იცვლება ყველაფერი, რომ მაინც აგათა ინარჩუნებს თავის ტიტულს. პატრონის YouTube-ზე არის ესეთი გლობალური ჩენელი, რომელიც აგათა კრისტის ფანებმა გააკეთეს და ყველა ვიდეოს, რომელიც აგათა კრისტის შესახებ იდება სხვადასხვა ენაზე, იქ ათავსებენ და ეს ვიდეოც აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ მე შემთხვევით აღმოაჩინე წინა პრეზენტაციები, რაც ჰქონია აგათა კრისტიდან დაკავშირებით, ერთ-ერთი წიგნის მცირე რეცენზია მე მეკუთვნის, ასევე იდო იმ გვერდზე, ანუ საქართველოსი წავთ აგენტურა თავისი და ეს ყველა ვიდეოს, სადაც აგათა კრისტი არის ნახსენები, თავსი ყრის ყველა ენაზე, იაპონიერ ახან ახსენა, გამახსენდა ამაზე და ნუ რეალურად ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცნაირად ეს ძალიან აქტიური და ცოცხალი პროცესია. და პალიტრაელი არის ერთადერთი ქართული გამომცემლობა, რომელიც ანუ შესანიშნავი სერია არის ვიზუალური. და მოდი ვისაუბროთ ახლა ამ სერიაზე, რომელიც ძალიან ამატივად გამოიცა. აგეთა კრისტიანი გამომცემლები ძალიან კარგი აქვს ხარისხი. სუპერით არის და შიგნითაც მე უკვე შეგვილია რომ. ხო, ანუ ეს ყველა გვაქვს ძირითადად მათ მიერ მოწოდებული ფილმების ან სერიალების პოსტერები და არის ძალიან ლამაზი დიზაინი, რა თქმა უნდა, მათ ერთად ჩვენ თანამშრომლობთ აი ამ კინოკომპანიებთან, აგეთას გამომცემლობასთან, ესენი ადასტურებენ ჩვენი ყდების დიზაინებს და ნუ ძალიან მოსწონთ, რომ ქართული დამწერლობა რა თქმა უნდა ყველა ძალიან მოწონთ, ძალიან ლამაზია და ჩვენც როგორც უკვე ვახსენებთ, ვთქვით რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი ახალი აგეთა კრისტეს თარგმანი შევთავაზოთ. ძალიან მალე გაყვა. ბოლოს მაინტერესებს ესეთი რაღაც, რადგან გვაქვს უამრავი ეკრანიზაცია და ამ კონკრეტული წიგნების ეკრანიზაციაც, ვინც ეხლა ეშვება ლიტერატურულ ოდისეაში და ეხლა იცნობს აგათა კრისტის შემოქმედებას, რა ჯობია ჯერ ნახოს ფილმი მოცემული წიგნების თუ ჯერ ჩვენ აქ სუბიექტური ხალხი ვარ შეგრებილები ლიტერატურაში და ჯერ წიგნის საკითხავს ურჩევდი, თუმცა ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი ახალი თაობის წარმომადგენელი ფილმით იოლად მიდის ხოლმე ტექსტთან, ასე რომ ან არჩევანი მათზეა რეალურად როგორც უნდა ისე გააკეთონ, თავარია რომ ფილმიც ნახონ და ტექსტიც წაიკითხო. მე და ტექსტია ის წაკითხვა არ დაეზაროთ. თავარია. მე მგონია რომ უკვე დაინტერესდა. თუმცა ახალ თავოს მართალია, ჩემი შვილების თავობას ყოველთვის ფილმს მიყავს ხოლმე წიგნი. კი, ფილმებს, კომიქსებს, რა ვიცი, 1000 გზა არის ამის. კი, ბატონო, ნამდვილად. სერიალები. ძალიან გაქტიურდა. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი ჩამოთვალეთ ხო, მე მგონი. დაგეგმილი რომელი სერიების გამოშვება? ახლა გამოვა ერკიულ პუაროს პერსონაჟის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო წიგნი და ძალიან მალე ექნება ქართულ კითხვას და ხოთ ეს ერთ თვეში უკვე წაიკითხოს აგათას ახალი თარგმანი. ძალიან დიდი მადლობა, დაგხმებული ვარ, კიდე უფრო დაავაინტერესებს ჩვენი მაყურებელი ამ შესანიშნავი ავტორით. ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ ინტერნეტ ამბებით მარია მაისროზე შემოგვიერთება, ამიტომ დაგველოდით.